რუსეთის პრეზიდენტი დიმიტრი მედვედევი დაღესტანს მოულოდნელად ეწვია, სადაც აფეთქებების შედეგად 10 ადამიანი დაიღუპა. რუსეთის უსაფრთხოების ფედერალური სამსახურის უფროსმა ალექსანდრ ბორტნიკოვმა და შინაგან საქმეთა მინისტრმა რაშიდ ნურგალიევმა პრეზიდენტს დაღესტანში შექმნილი ვითარების დეტალები გააცნეს. მედვედევმა უსაფრთხოების ზომებთან დაკავშირებით ჩრდილო კავკასიის ფედერალური ოლქების ხელმძღვანელებთან ერთად საგანგებო სხდომა ჩაატარა. პრეზიდენტის თქმით, მისი ჩასვლა დაღესტანში დაკავშირებულია იმ ბოლო მოვლენებთან, რაც მოსკოვსა და ყიზლარში მოხდა. მედვედევმა ყიზლარში დაღუპულებს წუთიერი დუმილით პატივი მიაგო და სამშობლოს დაცვისთვის ისინი უმაღლესი სახელმწიფო ორდენებით დააჯილდოვა. ბოლო პერიოდში ტერორიზმთან ბრძოლაში ბევრი რამ გაკეთდა. ჩვენ შევძელეთ კისერი მოგვეგრიხა ოდიოზური ბანდიტებისთვის, მაგრამ ეს ეტყობა არ არის საკმარისი. ჩვენ ყველას ვიპოვით და მკაცრად დავრჩეთ იმისთვის, რაც ჩაიდინეს, განაცხადა დიმიტრი მედვედევმა.